მოგესალმებით ყველას, დღეს ჩვენ ისევ წარმოგიდგენთ Minecraft-ს. უფ, დიდი წვალების შემდეგ, რა თქმა უნდა. კარაგიო. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. რა თქმა უნდა, რომ დიდი წვალების შემდეგ სამი დღე ამ სერვერს მეც არიცებით, რომ გამოგვასწორდა და გავაკეთეთ. და ძლივს დადგა ის ბედნიერი დღე. და ყველაზე დიდ მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ითხოვდით Minecraft-ს და თავიდან რომ ტვირთავდი, ზოგი იძახოდა რომ არა ტვირთო, დებილობა და უმეტესი ახლა ითხოვს. მოთხოვნილება გაიზარდა, ასე რომ ჩვენ შემოგთავაზებთ. მე რამდენი ეპიზოდია? მალე. მე-6. მე-6 ეპიზოდს. აუ, მე დიამანტი გიო. დაიმონი. გახია, ბა იქ ხუთებში. ბიჭო, პიზდაშვილი გვჭირდება, ე. ჰა? პიზდაშვილი გვჭირდება. იქ იქ ჩავიდეთ, ე. დაბლა ჩავიდეთ. ვაფშე არ არის დო. დიამანტია ხუთი ცალი. აი ჩემი ხანჯალი. ხო, ეხლა ჩვენ მივდივართ იმაში, აი ჯოჯოხეთში გადავიდეთ რა. ხო, რო ის ავიღოთ რა. ხო, ის რაც დავტოვეთ, ის გასასუფთავებელი გავასუფთავოთ. და ისა საჭმელი არა მაქვს მე. ვაფშე არა. აა მოიცა, კარტოფილი ავიღოთ. ნახე, მან უნდა იყოს კარტოფილი. აი იქ არის, აი მოიცა ავიღო კარტოფილი. ესე ახლა მოსახარ შე ერთ კარტოფილი ბიჭო. უცებ, უცებ იქნება ესეც. მე სანამ დაწესო ხო იცი რა. დაგვჭირდება იქ ძალიან, იმიტომ რომ იქიდან როდის გადმოვალთ მერე ჩვენ. ხო, კი. ასე რომ ეს დავთიშოთ, რომ მე შემდეგში კიდე ავიღოთ. შენ სულ წაიღე? ხო რა. მიდი და წავედით. და აი აქ რატო არ არის დათესილი? მე რა ვიცი. სულ ამ ზომბებმა გააფუჭეს ახლა უოჭველი. მათი. ეს ავიღოთ. ეს კარტოშკა არის, არა ვნახოთ. მომწამლეს ახლა უკვე. არა ამის შეჭრა. სულ აიღე. ეს აქ დავდოთ. 40 მაქვს მე. სადა ხარ? აი შენ თავ შევწავო და წავიდეთ. უცებ იქნება რა. ან არა, ო რა. აბა ჩვენი ქათმები რას შვრებიან ერთი. არა, და დაიზადნე? აბა, ჯიბა. ის არ არის, რა ქვია? რა? რო გავამრავლოთ რა? ხორბალი ხო რაც. ხორბალი გვინდა, მოიცადე, მომიტანო. მომი ხორბალი ძმა. შენ მერე ისინი აი ხორბალი მომე გავამრავლო. ესე ამით ხო ძროხები მრავლდებიან. მაგ ქათმებიც ამრავლდებიან, მე მგონი. არ ხარ სად? ამით მგონი ძროხები მრავლდებიან. აბა. არა. არა? აუ, არ იყო, რაგან აღარ მახსოვს. იმით იყო ბიჭო, აი რო ისა, ეხლა რაც დავთესით მე მგონი მაგით იყო. არ ვიცი. აღარ მახსოვს ირა. მოიცა, აბა ერთი. პროსტა ვცდი რა თუ გამომივა. სლენდერმანი აქ სადღაც ხმამეს. ბიჭო, მაგის ისე თვალები გვჭირდება, ე. მანდ ორი ცალი თვალია მან. მერე ორი ცალი კი არ გვაქვს, ჩვენ გესახეთ თუ ერთი 15 ცალი მაინც გვინდა. მეტი. აუ, აგე? აა, ჯერ უნდა გაიზარდნო, ბიჭო. პატარები არიან ისევ? აუ, ამათი. ვა. პატარები. ხელი გაუ. ჩემ დაკეტილს ხელი გაუ. ბიჭო, უყურე ხა ზომბა დამიგდო და აბა მით შეჭამე ეს. არა, მომწამლეს. არ მოგწამლეს, ბიჭო, აგ იქიდან ავიღე, აგ იქიდან. წავედი? აიღე საჭმელი რა. აუ, რა ცუდი ხარ, ერთი მოგესინდე ორი ცალი დამიგდი, აიღე დროზე. ე, ბიჭო. იო. ავიღოთ რა ეს. უკვე სულ შენ აკრიფე? არა. არაუ და გაუხელი. მე ვაფშე არა მაქვს საჭმელი. ადი იქით ბიჭო. მოურავი ნუ ხარ. ბიჭო, ცოტა სიცოცხლე ღა მაქვს, ე? სახლში შემოსული არ დაგინახო. გადი გარეთ. აუ, გიო, გაი რა. ნუ ჩამოღე გაფუჭდა კარები, გადი იქიდან. ოი, ჩამოხსნა იმე. გიო? აა. წავედით ეგ არის. წავედით. რა. საჭმელი. მაქვს. სტაფილოსა ვჭამე რა. ამხელა კაცი სტაფილოს ჭამე დავიწყე. წავედით, ჰა? მოდი. ეგ მშვიდობები. სასტავი. ო. ე მაშინდელი სავით არ დაგვეკარგოს რა. აა მოვნიშნოთ რა რაღაც. აბა სად არის ისა? სად იყო? მაშინდელი სავით არ დაგვეკარგოს. აგე, აგე. აა. ფრთხილად ბიჭო. აგე იქ არის. ესე უნდა გავიდეთ. წამო ესე გავთხაროთ, ე? ბიჭო, გიო. აქ შეიძლება კაი რამევიც ვიპოვოთ. თუ ვერ ვიპოვეთ. სად გავედი, ნახე? მოდი, ესე გავიდეთ, წამო, მე გამომყევი, ება ერთ წამი, გამო. ნუ დადიხარ ეგრე. კაი გზა არის ეს. აგე? შეხედე რა, პირდაპირ შესასვლელი ვიპოვე. მოდი აქ. აქეთ გავყურე, რამხელა დირკ გადავადი და ვერ ახედავს. აი! ყველაფერი ჭრელია რა გავიდა. შეხედე ბიჭო, პირდაპირ, ე? გადი იქით. დაბრა ჩავიდე, დაბრა. გადი იქ, გამათხრე ერთ წამი. გამაცადე. აჰა, მოვამზადოთ ხანჯლები და ვიხანჯლავოთ აქ. ეს გვინდა ე? ეს წითლები გვინდა ხო? რა თქმა უნდა. აქ რაღაც მე რაღაცა ისინი იქნება. საიდუმლო ხმები ისმის. ცან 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 ცან. ხო, კოფრი. ვიპოვე ყუთი? ხო. მე დავინახე, მაგრამ არ ავიღე. ე, ზდაროვა. თვალი აქ დასიებული ამას ნახე. რა დაუმურცეთ ხო? ჰა? მართლა უყურე, ეგ. თვალი აქ დასიებული. სულ წამოხვედა ყველაფერი, ე. ეგრე სად მიდიხარ, ესე წამოდი. ესე ჩავიდეთ კიბეები ჩადის, მოდი აქ. არაფერი არ არის. გიო. მოდი რა. მოდი ესე გამოძმა, მოდი. აგე? სკელეტონი. ეგ თავი სკელეტები გვინდა ე. რაღაც დატოვა, ე. თავი უნდა დადოს. კოფრი, ყუთი. ავიღოთ იქ ყველაფერი. გირო, შავი ეს ისენი რო არის, ხო იცი? შენ აიღე, რავი რა დატოვა. ცხოვრობები რო არიან შავები. ხო, დიამანტი. ა? დიამანტი ვნახე. ყუთში. აქ არ არის ხო არაფერი? აქ არაფერი არ არის. ეს ავიღეთ უკვე ხო? ხო. წამოდი აბა აქეთ რა ხდება? თუ ესე ამ ეს ჩამოვედით არა? მოდი მე გამომყევი, მე ვიცი. აქედან მოვედით ჩვენ. აი იქედან მოვედით, საიდანაც შენ წამოხვედი. ხო. ოპა. აქ უნდა ჩავიდეთ. მოდი. აუ, ხო არის იქით. აუ, ოქროს ხანჯალი დო. იპოვე? ხო, აბა ერთი მოიცა ესეც ავიღო. ოქრო, ეს ბიჭკა არ გვინდა, აი. მოდი აქაც არის ერთი კოფრი. ზიო, ეგ არის. საითა ხარ? აქ ხედავ, ხედავ. აი იქაც არის ერთი კოფრი, აბა ნახე რა არის. დიამანტი ბიჭო. ჰა? დიამანტი. ოხო. ოთხი დიამანტი უკვე ვნახეთ, ვიპოვეთ. მე ოქრო ვიპოვე. ვიცი, აქ და აღარაფერი აღარ არის. არა, მაშინ წამოწევ. აქ რო ყუთი იყო აიღე? ხო, ავიღე იქ. მოდი აქ. და რატო ესენი არ აიღე? აუ, ეგ რა გინდა? ჩვენ ეგ ხო მოყოლება რა. ამას უყურე. რა ხმა აქვს შენ? აბა წავიდა იქით ხა. საით მიდივართ ხა აქეთ? წამო ეს ისე გამომყევი. აქეთ არა? არა. აქეთ არ გვი აქ. აი იქ ხო არაფერი არ იყო, ხო იყავი შენ? აქ ვინ არის რო ისვრის? რა მაი ისა სად აბა სად მიდიხარ? ესე აქ წამო. აი იქ. აა აქეთ კი არაფერი აღარ არის, ე. მან ვიყავ მეთქი. შავი სკელეტონები გვინდა რა. იმენი გვინდა ზუსტად კიდე. აი იცით. შენი ვერ მოვკლავ თორე. ციფაც ავაცლი. ვის ვერ მოკლავ? აი და ცეცხლებს რო ისვრის. ავიდეთ მაღლა? ხო, აქ უკვე აღარაფერი არა, მაღლა უნდა ავიდეთ. ჯერ აქ უკვე გასინებული. ეგრე ვერ ვახარ, წამო ის გვექნა ე. რა? კი გავიკარგოთ. კი პეს პონტს ის იქ ავიდეთ, ისე? არა, ხო რა. როგორ გავიკარგებთ. ხო გახსოვს ბოლოს როგორ გავიკარგეთ. აგე? აა, ეგ მოქცა თავი. არა რატო? თავებს რატო არ გვაძლევს? ეგ უნდა ავიდეთ. ვაფშე არც ერთი არა გვაქვს თავი იმას. არა. წამო ესე ავიდეთ, ესე უფრო დავინახავთ, წამო. მოდი. აი, ე, ეს რა არის, ბიჭო, მოკალი. გადი, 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 სლაიმი. მოკალი, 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 მოკალი. ბიჭო! არიან. ხილად, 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 ბიჭო, ბიჭო, რამოდენები გაჩნდა. წამო, მოდი. კლავ? ე, არა. ადი, ბიჭო, ხო არ უნდა გავედი. მომკლეს, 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 წყალი, წყალი. სადა? არა, და იცი რა, რომ შენ ისინი მიავლო. აბა ესეც არ მოვიხიდ, წავიდე, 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 წავიდე. მე უნდა დავიმალო. სიცოცხლე ძალიან ცოტა მაქვს. სადა ხარ ე? დაბლა ვარ მე. მოდი მომყევი. ირო. ჰა. ა წამო, ამოდი მომყევი. და სიცოცხლე ცოტა მაქვს, ვერ ამოვალ. შავი სკელეტონია იქ, მოიცა ბიჭო. მოიცა მოვალ მოკლავ მე. და ხედავ, დაბლა ვარ მე. ეგრე რა. კარბონი მომცა ამის. რა ცოტა სიცოცხლე მაქვს, იცი? მეც არ მომცა ნატურად. წავით ეხლა ავედით, აბა. რა წამო ავედით. მე ღორი არ მოკლა თორე. არა. წამო ე ძმა. ეს მოდი ეს შევიდეთ შეგენ, გინდა? აი იქ ამა გზა, წამო. აბა. ზე, მიმიშვი, მე მიმიშვი. არ მოხდა ესე? არა. შავი თავი, შავი თავი მომცა. მოცა? მოიცა ვნახო. არ მაძლევს ბიჭო შავ თავს. ხო მე ამათი. არ იძლევა ე. რა ღმურიან ისე. წამო მოდი ავიდე. ისინი დემოები ხო არ უნდა ე? არ შეიძლება მაგ ისეც. მაინკრაფტ ნორმალში არ ვიცი ეგენი, ნორმალურში არ ვიცი. თუ შეიძლება ეგენი გააკეთო. აი ჩვენი გამოთხრილი ე. აბა. ესა აქა? ხო, აბა. აქ სად ჩავარდი. მოიცა, მოიცა, აბა ერთ წამი გავთხარო. აგე, აქ არის, მოდი. მიდი, შესწავლ, მიდი. წამოდა, ეხლა იმაში ჩავიდეთ. აბა, აიღე ხო ისინი, ე? რეები. ხო, რა წამო ეხლა იქ ჩავიდეთ რა. დანარჩენი მერე ავიღოთ ისინი? იო, ეგენი დამეგობარი უკვე აღარ არის მანდ არაფერი. ზევითაც იყო ის დიდი ის კოშკები. სად აბა? აი, მოდი. მე მგონი რომ აღარ იყო. ერთ წამ. ერთ წამ არ ჩახვიდე. დაბლა უკვე მორჩა. აი აღარ არის მანდ არაფერი. ამოდი. ჩავარდა დაბლა. აგე იქით, აგე. ახ ეგ შავი სკელეტონები. ნახე რამდენები ბიჭო. აუ კიდე ჩავარდი ამისი. რამდენები გავაძრეტო? აბა სადა? 1 2 3 ცალი, მოდი. გადაიხედე. ხედავ? აუ ეხლა მაგათ უნდა დაგვიტოვონ. ჩათვალი მაგარია. ოთხი ცალი ბიჭო. ეგ რა რომ ჩამხდარიყო. აი ესე უნდა მავოღიდო და სახლი უნდა აცალო აი. მოდი შენ. ირალ. მოგცა? მოკლა ბიჭო. მე მაქვს შენი ყველაფერი. ხო. მაგრამ მთლად ბევრი ყველა არა, რო იცოდე. თავი? თავი ვაფშე არ დაუტოვია. ჩემი რა. კარბონები იმებს იძლევა ბიჭო. მეტყობა მოდებით არის რა. გაიგე? შეიძლება. და ახლა შენ კარბონ შეიძლება კარბონს რო იძლევა მოდებით არის. თუ არა ისე არ არის მარტო. შეიძლება დო. მოდი, მოდი და გავიდეთ აბა იმაში. ყურეს წავიდეთ. მოდი აიღე ესენი აქ რა, შენები არ იყო. მე ვიღე? აღარ მეტევა მე. აბა რა გადავყვა, მოიცა მეც გადავყრე მაშინ. მოიცა მოდივარ. სადა ხარ აბა? სადაც ჩავედი. მოხვედი? რა შენი იცინი მოგცე. ე, ჩემ დიამანტეს ხო მალე მომადე. შენ რამდენი ცალი დიამანტი იყო? საჭმელი მომე. საჭმელი. საჭმელი აჰა ძმაო ეს. ჩემი კარტოფილები მომადე ბიჭო. კარტოფილები არ ქონდა ბიჭო. როგორ არ მქონდა კარტოფილებით უკვე ვერ მოდენი აქამდე ბიჭო. აი დასიწვდა მომდენა რაღაცებს რომ შენ ხო გეტევა რა მქონდა. აჰა, ეს დიამანტე ჩემია. არ მოგინდ თუ ეხლა ესე. ჩა აქ რიმია. წავედით რა, მოდი. ე! წამოდი ბიჭო. ე გიო რა. მოიცე რომ ჭამო რაღაც თორე კრუპი ვარ იცი. ხა კიდე რაღაც რო გაგვეძვროს შენ. ეგ არის ავედით. არა, წავედით ხა და წავედით კვლევაში. წავედით, წამო, წამო. აბა სად იყო ხლა გაიგე? აგე მაღლა ეს უნდა ავიდეთ წამო. ან თუ არა მე ავალ და შენ გინდა იყავი და გინდა ნუ იქ. გიო, გადი იქ და. კაიდო. ავდივარ მაცადე. მე არა, კი მე გავაკეთე ორივე ნიავი. აუქცე. გადაგაგდე ვიცოდი გადი. კიბეები, ბიჭო, კიბეები გააკეთე. აა. გავედი ძმაო. აქ რა არის? ჩვენ დავკარგეთ ახლა მე მგონი ესე. მე მგონი მართლა დავკარგეთ. ე, ირო რა. მოდი ბიჭო, ნუ წუწუნება იქ არის. აი ეგ არის მივედი. აა რა კარგი იყო ჩემი ნანანა. თუ აი ძვალით არ აქცევენ, აი გაიარე. დადი. მანდ რაღაცაა ღორია ბიჭო. სად არის ღორი? მოდი, მოდი, მოდი არა. ძვალით არ აგიჭირა რო ხა გვერდები. ბიჭო ეს უნდა არის. ბიჭო! ჭინაღამ გადამაგდო. ამ სიკეთის ბოლოს. ირო. თუ ვერ მიყავს, ე? თუ გადმოგყვა ესა ბიჭო. იყვე რა, მცველია რაღაც გავ. წამოეხლა და წავედით. დიამანტი მინდა მე. დიამანტის კი უნდა დიამანტი უნდა ვიპოვო ძალიან ბევრი. ჩემ რატო ფლებ მომეც? მე დიამანტის წინ ჩავიცვა, ე. კოსტუმი, შარვალი და კასკა. და კიდე ისა ბასანოჩკები. ები? ბასანოჩკები. რა ბასანო? დიამანტესი ბიჭო. ესე ყველაფერი დავყაროთ აქ, ა? ერთ ცხენსაც მოღვაჯილებინე. შარვალი ნაკლია, შარვალი დავკარგე. გაიგე ძმაო. გაიგე? ა? შარვალი დავკარგე. გაიგე ძმაო? მერე ერთ ცხენსაც მოღვაჯილიგინებ ძმაო და მოვედი, ეს გამოგვადგა. მოაყენებ ახალი ჟიგული რა? ოპა რა ძმაო. აი, არაფერი არ გვაქვს. ბიჭო, ესე უნდა დავახარისხოთ, რა არეულები გვაქვს. ჩვენ ეს არ გვეკადრება ძმაო. არ გვეკადრება. ეს გვინდა ჩვენ. ვა, ხორცის ნაჭრი რამდენი ხანია ვნატურულობდი. წავედით. შეხედე გიო. ჩიჩი არ გინდა ძმაო, შეხედე, აჰა, მოგცე, მაიხედე. მოგცე, აჰა, გინდა? ჩიჩია. არა. გინდა ჩიჩია კიდე, მოგცე? აჰა, კაი. ორი ცალი იყო სულ. წავედით. წავედით? საით იყო ის გახსოვს? წავედით. აჰა, ეს აიღე, ეს აიღე, არ გინდა ესა? არა. წავედით, სად იყო ის კულა, ე? აქეთ კი იყო სოფლისკენ წავედით. ამახა სოფელშიც მივიდეთ, აბა რა ხდება იქ? რა დვიჟენიასა? დვიჟენია ერთი ვნახოთ. ოპ. ე, რა? ე. ის როგორ გამღერის ხოლმე? მაინკრაფტში ვარ. აუ, არ ვიცი. უზრდიტო როსა, უზრდიტო როსა. აუ, აი ეს ცხენი მინდა მე. აღა გამაჭენე ძმაო. შემოახტი, აი, მოახტი, მიდი. შემოახტი რა სიტყვა არის? მოახტი ბიჭო. აუ, არ ოჯახი. ხერხეულად ოტებს, შეხედე, შეხედე. აუ, მე ეს ცხენი უნდა დავითრიო ჩემ. ესა? აი, ბიჭ. გაქენი ჩემ ცხენი, ე? ვაუ, რა კაი, მიდი, მიდი, მიდი. გადმოგაგდო თუ არა განიდე? ძიბა, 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 ძიბა. აი ერთ კვერცხი ვიპოვე. ძიბა. შენი ბარკალი მინდა, აი და აქ. აი ძიბა, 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 ძიბა. ამის ბარკლები არ გვაწყდება ჩვენ. ესე რომ. ე, ეს ადგილი გახსოვს სირა? აბა? სადა ხარ აბა? მოვდივარ ძმაო. ესა? ესა. კი. ეს რა იყო არაფერი არ მქონდა აქ ვიმალებოდით ხო? აბა ბიჭო, მაგ. აი ახლა მოვიდნენ ჩემი. ე, როლებში ნუ იჭრები და ნუ მკლავ. ა. აგე შეხედე, მოვედით. მოვედით, ე, არა? რა კარბონს ავიღებ. შეხედე ბიჭო, სიცოცხლე რაღა მაქვს. წამო დაბლა ჩავიდეთ, ქვესკნელში ჩავიდეთ. ქვესკნელის არა, კარბონი ხო გვინდა. ქვესკნელის ეშმაკს ვესტუმროთ ძმა. ვინ არის გაგვემაზა ძმაო. ეხლა ჩვენ რაც გვჭირდება არის კრიპერუნი. დიამანტე, ირაკლი. ხო. და ისა ენდერმანის ოხო. ბიჭო, აქ, ხო, აქ ჩამოდი, მოდი აქ. ე. კარბონი არ გინდა? ოხ, შენ გული გამიხეთქა ამისი? სადა ხარ? ყველა ეპიზოდში ჩემთან როგორ მოდიან კრიპერები. ყველა. იმ შენ მაგრად ევასებ. რა, კი რა მოდის, უყურე, უყურე. ბიჭო რა გავაძრე, გადი იქითა. ეს ჩემი ნაპოვნია. სახესობა გაცია მე არ დამიწო. კი, შეხედე რეები ვიპოვე, ძმაო. დისკი ვიპოვე. გააჯაძებ და რამე? მოდი ეს ვაფშე დაბლა ჩავთხოვთ, გინდა ჩავიდეთ. მოდი რა გინდა დაბლა წავიდეთ. აუ დაბლა მინდა რომ ჩავიდე რა, რომ ვიპოვო დიამანტი. აჰა, მოდი მაშინ. და რომ ვიპოვო დიამანტი ბიჭო. რა გაზღვე მეთქია თუ ეგ. ჩათახო. წავიდა, ჩათხარა, იმუშავა ბიჭები, ბურთს რისთვის ავჭამთ? წავიდა. ამას რატო ვაფუჭებდო? ეს არ კინა გაიჩით. ო, აქ რაღაც ხმაურები მესმის. აუ ბიჭო, ან თორჩა გვინდა თო. მიდი რა კაცო, თან თორჩა გააკეთე. სადა ხარ ხა მოქცე? აი დაბლა ვარ, აი იქ ჩამოყარე. სად დაბლა ხარ? სად არის ესეც? სადა ხარ ე? მოიცა მოდივარ. ხედავ? ვერ. ვა, რკინა ვიპოვე. რკინა არ გვინდა ხო? როგორ არ გვინდა ბიჭო? მოიცი სადღაც ხრი იქითა. შენ სადა ხარ? ჰაი, უკვე ვერ ამხედა. ძირი გამოგითხარი და ვერ ამხედავ. ძირი გამოგითხარე. მომე ბიჭო. აჰა, აი. ერთ ცალი არ მეყოფა. ერთ ცალი არ მეყოფა ბიჭო. მიდი მე ჩემთან ერთად არა ვარ. მოდი ესე გავთხაროთ მეთქი ბიჭო, წამ. გამომყევი რა, გამომყევი ჩემი რა. სადა ხარ აბა? ეგრე რა გინდა ბიჭო, ქვეით უნდა ჩახვიდე. ხმა მესმის აქ ბიჭო ობობებისა და აჰა, ესა, ეს, წინა. აუ ჯიგარი ხარ ძმა. და ეს რა გინდა, ლეველებსაც მოვიმატებთ აი ემებით, კარბონით. ჩულოს ფონდში რა. არის ბიჭო ხმა ისმის, აქ სადღაცა არის. სადღაც არის. გეუნები აბა და მიჯერებ? არ მიჯერებ ძმაო. აა, აქ არიან. სასტავი. ო. რა პონტში ჩადიხარ და მე რა პონტში მიდავარ? ბიჭო რა ვიპოვეთ იქ. ჩათვალე პაპა ამოდის. უშენი კრიპერობა კი. ჩათვალე პაპა ამოდის. უყურე, უყურე, უყურე. მოლეურს უყურე, მოლეურს, მოლეურს. აი შენი. რაღაცა. რა დღეში იყო მოლე? ნახე უცბად რა უმარი ეჯდის ზომს. აა? აი. აი ჩვენი მეზობელი გაგიჯდა. როგორ ბღავ ის ჩემ. ბღა. ბღავი. ბიჭო, აქედან მოდიან ესენი, ე? ირო. რკინის პონტში როგორ ახარ? ბიჭო, მაკვარცხლებს ნუ ყრი, ე? ის იყო, რა ქვია, დონდღო რო იყო. თორ კი არა შეეშვი ბიჭო, კვერცხები გვინდა. კრიპერუ ეგრე ბიჭო, აფეთქდა დროზე. დროზე მეთქი, ეგრე. ობობას ვენაცვალე თუ რა ხარ შენ, აღამურას ვენაცვალე რა ვახარ. აი ობობა, ინატრეო რა, შენი ცხრათვალიანი. ე ბიჭო, არასწორი. ფლეჩა რა პონტში მომხვდა თო. შენც მოკვდი ბიჭო, შენცა. უხ, შენი ნაღმიანი. ნაღმი. მოდი ბიჭო, სადა ხარ გიო? სადე? ცან ცან. გზა. რაღაც პონტები იჩითება და. გაქტურს ახლა იმით, აბა. რა? აა, აქ არაფერი არ არის. სასტავ მოვდივარ. მოდი ძმაო, გზა გაგინათე ძმაო, რა გინდა მეტი. მადლობის მაგიერი ხარ? ბიჭო, აქ რამდენი გზებია თო? სადა ხარ ე? გზები იყოფა ძალიან ბევრი. ავი გავანათე. მაგე ააფეთქა კიდე რაღაცა. აუ ბიჭო, ამფეთქებელი და ცეცხლისმდებელი ხარ შენ რა. ოპა. საღოლ. საღოლ. აუ მე რა კამიკაძეები ვარ ბიჭო. წავედით, აქ არაფერი არ არის. აქ არაფერი არ არის. რკინა, რკინა ბიჭო, რკინას არ კარტოშკა ვჭამო და ისა. კაი, რკინა რა გიადგინა რა. და როგორ ვიპოვო დიამანტი და რკინა? მე მინდა დიამანტები. ეს ღამურები ხა ისეთ ნერვებს მიშლიან რა. ა? ღამურები ისეთ ნერვებს მიშლიან, რომ ო, ო ეს უკვე სხვა სიტუაციაა. ახლა ამას რა უხანჯლავ, იცი ის? იცი ბიჭო, რა უხანჯლავ? ძვლების ხროვავ შენ. ჩამოდაბლა. ბიჭო, შენ რკინა აიღე. რა, არა, ღარიბი ის არის კუევა რა, თუ გამოქვაბულია უფრო, რას ეძახი. აი ეს ცეხ ხომ მიგიო შენ ამას, აა გამოქვაბულს არა? რა თქმა უნდა გამოქვაბულია, მაგრამ. გამოქვაბული არ არის. ადი აი. ობა, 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 ობა. ეხლა როგორ აღთუნდაო? სად? აქ არა, არაფერი, არაფერი არ წამოვყევი. არაფერი? არა, წამოვყევი. პაპას წა. არ არის? არა, პაპას წამოყევი. წამოდი აქეთ მოდი. აქეთაც იყავი? ო, სულ გამანათი, სულ გამანათი. პაპას აქეთ წამოყევი. მოიცა? არა, არ წამოყვი, არა. აბა არაფერი არ არისო და აბა ეს რა არის? აუ ჩემი, რა როჟა ხარ? მოდის პაპა. იმუშავა ბიჭო. ო, კი არა, დიამანტები მინდა. არ არის ბიჭო, რა არის? ბიჭო, სად ჩავედი? ო, სად ჩავედი მე? რო ნახო და ორი კრიპერი მელოდება. ო, ისეც გაიყოლა. ბიჭო, სად ჩამოვედი? ოვიდა ბიძია. განათა, განათა, სასწრაფოდ განათა, უცებ, უცებ, უცებ. აგე, აი ძმაო, მე მე ვიპოვე ეს. ადი. დე, იქ ბიჭო. რო ვიპოვე. გადი ღამურა იქითა, გადი რა, გადი იქითა, რა ვიდაეკარე, გადი იქითა. ის გასული გვინდა რა, აი ეს იმითა, მეშოკითა რა. ღამურა. ღამურები. შეო, ეგ გვჭირდება, აი ეხლა რაც აიღე, აი რა. შეხედე იქ წითელი დიამანტი, დიამანტი, როგორ მიყვარს დიამანტი. იპოვე? გადი ეგეთ ბიჭო. ხო დიამანტების სულ ამიფეთქა ამისი? ნახე რა. გამიქრო დიამანტი ბიჭო. ე, რა ფეთქები. რას აუ შეხედე ჩემი. მოსაკლავი ხარ ეხლა რა, მოსაკლავი ხარ. მე რაზე ბიჭო? აუ იმისთანა დიამანტი დამაკარგინო. ე, სასტავი. ე. თვალი დატოვე ბიჭო. სად წავიდე? <laughs> თვალი დატოვე ჩემი ძმა. თვალი გვესაჭიროება შენი. მოკალი? ვერა. დავაჭიროთ, დავაბოთ და დავაბათ და თვალი წავართოთ. ეს რა არის? ე, პიზდასული გაიჩითა, ი რა, პიზდასული გაიჩითა. მოდი ბიჭო, აქ შევიდე. ეგრე რა. ბათქაბუთქი მიყვარს მე საერთოდ. აუ ბიჭო, ამას რა მალე შევიდება რა. ეს ამხელაა თო. რა მადიანი როჟა ვარ, ხედავ ძმაო. აქეთ კი არ ჩავარდეთ სასტავი. დავიდეთ. სადა ხარ რა? ავი გზას ვანათებ და მივდივარ ჯერჯერობით. ო, ჩემო ბრძანებელო, აბა აქ არის რამე. არის თუ არა? იქით კი კიდე გზა მიდის, იქით კი გზა მიდის კიდე. მოიცა ეს ჩავკეტო რა, აი რა. ეხლა ჩვენ ავიღოთ რკინა. რკინა, ჩემო რკინაო. რკინა, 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 რკინა. აუ მოდი რკინა რა, რამოდენი რკინა მაქვს აბა. არ გადაყარო ბიჭო, მე კიდე ვიღებ რკინას. 64 მაქვს რკინა. მე მგონი აღარ აღარ გინდა რკინა, გაშინ წამო, წავედით კაცო. არა რკინა მაქვს. წამო აბა. აი იქეთ კი მე მგონი ძმაო, გზა შედის და კარბონი ხო გვინდა ბიჭო, საჭმელების გაკეთება რამე, გადადნობა, გადმოდნობა, გაცხელება რა, მთელ ამე. დიამანტი გვინდა ირაკლი. რამდენიც არის? აა მეთქი ვიპოვე და ერთიც არის. თვითონ აფეთქება ბიჭო. მიუახლოვდი და გაკვაცებ და მოკლა მეთქი უცბად. რა როჟა ხარ ჩემი რა. აბრაზებ რა, ყველა ეპიზოდში შენ მაბრაზებ. ვერ მოგათვინიერე რა. გაიგე გიო? ჰა ბიჭო. ის ვედრა გვინდა ე. ვედრა თუ ლახანკა? ვინა ტაშტი გააკეთე რა. ვედრა გვინდა ძმაო, გასცა ბრძანება, ვედრა გვინდა. თუ გინდა ლახანკას მოვიდა ძმა. სადა ხარ? არის დიამანტე? დიამანტე გინდა? ე. დარწმუნებული ვხარ აი აქ არის დიამანტე. აა და გათხრა ჩემზე გაიცი მაშინ. დრ გაიცი დრელი ჩავურთო გავთხარო ეგრე გავიდი ბოლოში. მიყურე. ცნ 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 ცნ. სიო? გაიჩა? ბიჭო შეხედე. აჰა ირა. ადი. აიღე. პირველ ჯერზე ოქრო ვიპოვე ბიჭო, ნუ მიყურე. ადი. პირველ ჯერზე ოქრო, მოთხა რა. წავიდა. გააგრძელა გზა. იარა, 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 იარა და ბოლოს შეხვდა რას შეხვდა ნეტა? ნეტა რას შეხვდა? გიო. რას ჩაირჩა მე? რას შეხვდა და კიდე შეხვდა იმას, რა ქვია, გამოქვაბულსა, სადაც აქ უკვე ვიყავით. აჰა. აუ, ჩემ როგორ ააფეთქე ის. შენ ააფეთქე, ორი წელი დიამანტი ძლივს ვიპოვე და ისეც ქარსა და წყალს გაატანე. ქარსა და წყალს კი არა, კრიპერს გავატანე. მერე ბიჭო, კრიპერი რა იქნა? აფეთქდა ხო, წაიღო. ჯოჯოხეთში წაიღო ჩვენი დიამანტი მაგის. უყურე, აბა ეს კარგი იმას მოგცემს, რა ქვია, მწერა აქვს. ნახევრად გაფუჭებული. ახ ბიჭო, ეს ვინ არის რო? აქედან შემოვედით, არა? წამო აბა ჩავთხოვეთ ისევე. წამო აღარაფერი აღარ არის. და დაადგინა მან. ვაუ. ბიჭო, აქ იქნება თუ იქნება, ადი აზრი არ ახლა. მოიცე, ეხლა მიყურე პროსტა. პროსტა მე მიყურე, ბიჭო! მე მიყურე, ნახე რა ვიპოვე. და უყურე აქ მითხარ, მოთხარ და გაიქცა. მითხარ, მოთხარ, მოდი აქა ბიჭო. ახ ბიჭო, ეს ვინ არის ჩემი რა? იმენა, სულზე ვგებულობ, რომ დიამანტი აქ არის, ბიჭო, გეუბნები რა. უნდა გამიყვანო ახლა. მოდი აქ. ოი, ლავა, ლავა დაიკეტა, ლავა დაიკეტოს, ლავა დაიკეტოს ბიჭო დროზე. ლავა დაიკეტოს ჩემი ძმა. აი ეგ. არ იცი ბიჭო, არ იცი. მოდი აქ, აი ეგ დავალ ჩამ. რა მინდა მაგა? დიამანტია. სადა ე? სადა ე? მოდი ბიჭო. გითხარი ბიჭო, იდი არის. ე, ხედი არ, ხედი არ დაადო, დაიცვა და ხედი ჯერ. რა გააკეთე? არ დაწვას, გადი იქ ბიჭო არ დაწვას. აუ ბიჭო რა როჟა მოდიხარ და სულ მოხვედი და უკვე რეიდ გააკეთე. დაიკეტა, დაიკეტა, დაიკეტოს აი ეგრე. მოიცა კარტოფილი ვჭამე. უყურე, უყურე, უყურე. ლავა აფრთხილად. აიცა, აიცა. მოთხარ, გაიწიკითა? დიამანტი ვიპოვე და გაიწიკითა. მოთხარაზე კარგი ხარ. დაკეტა, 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 დაკეტა. ისე ძმაო, აი. ბიჭო, აქ ისაქ გჭირდება, ე. მოიცა, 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 მოიცა. ეს რო ისაქნა, აი, დაგვეწვება ეგ, ე. გაიგე? ა? დაგვეწვება ეგ. არ მოთხარო, თორე დაიწვება, ირა. არა, არა, მოიცა. წყალი გვინდა უეჭველი. დაიკეტე ეხლა, ჰა? შიშაც არა გვაქვს. აი ეგ ძმაო, ალე მაო. ქვები გაქვს ირა? ეს რატო არ ჩემს? ჰა? ჰა? ქვები გაქვს? კი. მოდი. სადა ხარ? მოდი თორე ეგ დიამანტები სულ დაგვეწვება, ე. ჩემი დიამანტია ბიჭო. ერთ ერთსაც არ მოგცემ აქედან, მოიცა. აი იქიდან ჩამოდის ბიჭო, აი. ხო და მაგას გეუბნები რომ ის გვინდა რომ ჩავაქროთ ეგა. მოიცა შევუკეთო ბიჭო, აი შევუკეთო. წყალი სად არის? წყალი მომეცი ვედრა და მოვიტან. ვედრა თუ რა ტაშტი თუ რაცა ქვია მომეცი და. მიდი ნუ არ გვეინე მაშინ და მე იმას ვისვენ. უჩამოდ არ გაითხაროს ბიჭო, თორე დაიჭრები. რას აკეთებ ე? ჰა? მიდი იქევ კიდე იპოვო ე. ვეძებ მე. დაბლა ჩადი, დაბლა. და მეორე მხარეს გათხარე. დაბლა აღარ იქნებ. მალე, მალე, ჰა. როგორ არ იქნებ, არ მე როგორ ვიპოვე ბიჭო, როგორ გიზარებადო? ირო. ჰა. ბიჭო, ნახე რამდენი ვიპოვე? დიამანტი იპოვე? ხო. აბა. მოდი ჩქარი. ეს არის დიამანტი. ნახე. აბა. აბა მოთხარი რამდენს მოგცემ? რა, გადი, გადი. შეხედე როგორ უნდა ჩავაქრე იმენას უკვე, რა ჩავაბნელე. გადი იქ. ჩადა ჩემი დიამანტი, ჩავაკითხო. დიამანტე! გადი იქ ბიჭო. აი, ეს ვინ არის? ბიჭო, აქ კიდე არ ჩაქვრა კაცო. წყალი გამიქრო, ე? რატო? ლავა ბიჭო, ლავა! ოჩი ბიჭო, ეს ვინ არის ნო? წყალი დაასხი ბიჭო. აღარა მაქვს წყალი გააქრო. როგორ მამა ესე ისა რა. აი იცა ძმა მოუთხარო უკვე სვიო რა, ეს არის რაც არის. სიო, ეგ არის. არა, არაფერი აღარ ჩამოვა. აი გაქრეს. 1 2 3 4. ამიდი ორცას დაგიტოვებ ჯანდაბას, მიდი. როგორია? ა? მეტი გინდოდა? რანგოდ ჩავამყვანე? ბიჭო, ნუ ხარ ეგეთი უმადური. ეგაც კაია. წავიდა. კიდე გვესაჭიროება ჩვენ. მიდი რა გთხოვე. ირაკლი, წყალი დაასხმოია, ე? არა მაქვს წყალი. აჰა ვიდრა. გამოვიტანე წყალი. აი ჯერ მან დავაგდე. ე ძმაო, დიამანტი მინდა. რო ჩავიცო მაგრა ჩავიზმანო. და მე შეუვარდი ხოლმე ყველას. აქ კიდე დიამანტე იქნება, ნახე თუ არა? აღარა მგონი. თავს მოვიჭრი. როცა ისინი ეძრობა, აქ დიამანტე იქნება კიდე. მაინცა გავთხაროთ, გავთხარო. რამდენი გაქვს ირა? მე მაქვს დიამანტე ძმა ხუთი ცალი. არ გვეყოფა, ორივეს არ გვეყოფა. არა, არა. მე მაქვს ორი ცალი. მიდი გათხარე, იქნებ მიპოვო ბიჭო. ვერ ძებ ძმაო, ვერ ძებ, აბა შენ როგორ აქ არ ვეძებ. ეს გავანთოთ ესე. ჩემ ხარჯი რა პონტია თო. აუ აი ოქრო ვიპოვე მაგალითად, ოქროც გამოგვადგება სხვათა შორის. ესე. ნახე რამდენი ოქრო ვიპოვე თო. ამ ლავამ ხო გამიხურა საქმე ჩემი. როგორ არ უნდა ვიპოვო, ა? რა? დიამანტე? ხო. ლავა აქეთაც. არა და გული აქეთ კი მიგრძოს, ახლა აქეთ კი იქნება რაღაც. ა? მაიცა, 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 მაიცა. აქეთ კი უნდა წავიდე. შანსი არა, მე ჩემი უნდა გავიტანო მაინც. რამდენი გჭირდება? კარგა ბლომად ძმაო. და ეგრე რა გითხრა, რამდენი გვჭირდება. მაგრამ ეს კრიპერს ებრძვის ახლა ეს. მოდი ძმაო, გიო, სადა ხარ ძმა? აი აქ მაღლა ვარ, აი. მოვდივარ. ტეპე გააკეთე, მიდი. და ეს არ დავკარგოთ რა. აქ კიდე რაღა ბევრ რაღაცას ვიპოვე. ტეპე გააკეთე რა ჩემ. ამოდი ხედავ. ეს არ დავკარგოთ, კაი? ეს მე მაღლა ავდივარ ეს დაბლა ჩამოდის. სიო ეგ არ. მოდი აქ დავდგეთ ახლა. დღეს მე მინდა გემშვიდობებით ჩემო მაყურებლებო და ისევ და ისევ დაბრუნდა მინეკრაფტი, მაგრამ ბოლო დონომდე შეიძლება ვერ არა, შეიძლება კიდე რაღაც პრობლემები შეიქმნას, მაგრამ ასე რომ იმედია ბოლომდე დავამთავრებთ. კი. სერვერმა კიდე არა ურია. იმედია სერვერს ბოლომდე გავაკეთებთ. ასე რომ ნახვამდის დაალაიქეთ და დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და ყველას დიდი მადლობა, იმიტომ რომ 200 subscribe-ზე ვართ უკვე და ყოველ დღე გვიერთდება ხალხი და გვიერთდება და ყველას დიდ მადლობას გიხდით. ჩაო ჩაო. კარგად.